Вот. მოგესალმებით, კოლეგებო. Დღეს გვაქვს გაერთიანებული კომიტეტების ხდომა, განათლების და მეცნიერების კომიტეტის, ასევე სპორტის და ახალგაზრდობის და კულტურის კომიტეტებთან ერთად საერთო განსახილველი საკითხი. Გვაქვს ერთი საერთო, რომელიც გახლავთ საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების შესახებ. Სამოქმედო გეგმის შესრულების წლიური ანგარიში 2021 წლის, რომელსაც წარმოგვიდგენს პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში ნიკო თათულაშვილი. Ამიტომ, სანამ მოხსენებელს თხოვთ ტრიბუნაზე გამოსვლას, თხოვთ განათლების და მეცნიერების კომიტეტმა დავამტკიცოთ აღნიშნული დღის წესრიგი. Ასევე, კოლეგებო, გაცნობებთ ამ ერთი საკითხის განხილვის შემდგომ ჩვენ უკვე ჩვენი კომიტეტი გადავინაცვლებთ ჩვენ სათათბირო დარბაზში, სადაც უკვე გავაგზელებთ სხვა საკითხებზე კომიტეტს. დღეს კიდევ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს განსახილველი. ახლა ვთხოვ ასევე კოლეგებს, რომ დაამტკიცონ დღის წესრიგი და გადავიდეთ უკვე საკითხს. საკმეთა კომიტეტს ვთხოვთ, კენჭი უყაროთ დღის წესრიგს და ხელისაწერით მალოთ. კულტურის კომიტეტის წევრებს ვთხოვთ დღის წესრიგს, კორომი არის. კეთილი, შეგვიძლია დავიწყოთ, ბატონო ნიკო, ვთხოვთ წარმოგვიდგინოთ ანგარიში. Მოგესალმებით, მოგესალმებით. Დღეს მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებისა და თავისუფლებების შესახებ 21 წლის შედაუწყებრივი სამოქმედო გეგმების შესრულების ანგარიში. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე 21 წლის განმავლობაში კოორდინაცია გაუწია სახელმწიფო უწყებებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ სამოქმედო გეგმების მიღების პროცესში. შედეგად, სამოქმედო გეგმები საქართველოს სამინისტროების გარდა დაამტკიცეს სხვა სახელმწიფო უწყებებმაც, მათ შორის საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ, სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, საჯარო სამსახურის ბიურომ და სხვა ადმინისტრაციულმა ორგანოებმა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ 21 წელს სამოქმედო გეგმები დაამტკიცდა 64-ე მუნიციპალიტეტში. ანგარიში ყურადღებას ამახვილებს შემდეგ ძირითად მიმართულებებზე: საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლა და ცნობიერების ამაღლება, ჯანმრთელობის დაცვა, დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობა, მისაწვდომობის უზრუნველყოფა, დასაქმების ხელშეწყობა, სოციალური დაცვა, განათლების უფლება, შეშენებების მონაწილეობა კულტურულ, სპორტულ, გასართობ და სხვა ღონისძიებებში. დავიწყოთ განათლების მიმართულებით. 2021 წლის განმავლობაში განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის კუთხით საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრომ შეშენებითა უფლებების შესახებ სამოქმედო გეგმის მიხედვით მნიშვნელოვანი აქტივობები განახორციელა, მათ შორის ქართული ჟესტური ენის თარჯიმნის პროფესიული განვითარების ხელშეწყობის მიზნით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 21 წლის 7 ივნისის 355 ბრძანებით დამტკიცდა სურდო თარჯიმნების სერტიფიცირების პროგრამა. პროგრამის ფარგლებში სიპ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ ხორციელდება ჟესტური ენის თარჯიმნის გადამზადება. 21 წელს სურდო თარჯიმნების სერტიფიცირების პროგრამა გაიარა 30-მდე ქართული ჟესტური ენის თარჯიმანმა. მომზადდა აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე პირების პროფესიულ განათლებაში ტრანზიციის ხელშეწყობის მოდელი. ამასთანავე განხორციელდა მოდელის პილოტირება და პილოტირების შედეგებზე დაყრდნობით შემუშავდა დამატებითი რეკომენდაციები აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე პირების პროფესიულ განათლებაში ტრანზიციის მაქსიმალურად ეფექტიანად განხორციელებისთვის. მომზადდა რეკომენდაციები სპეციალური საგამათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების სასწავლო პროცესის ორგანიზების მიმართულებით, დასწრებითი და დისტანციური სწავლების დროს. მომზადდა სკოლებში რესურს ოთახების მოწყობის და ფუნქციონირების რეკომენდაცია, რომელიც უნდა გაითვალისწინოს სკოლებმა რესურს ოთახის მოწყობის ფუნქციონირების დროს. სსსმ მოსწავლეთა დისტანციურ ფორმატში სწავლა სწავლების ხელშეწყობის მიზნით შემუშავდა ტრენინგ მოდული სსსმ მოსწავლეთა დისტანციური სწავლების ხელშეწყობა, რომელიც შემოთავაზებული იქნა საქართველოს მასშტაბით განათლების სისტემაში მომუშავე ყველა სპეციალური მასწავლებლისათვის. მოდული წარმატებით ამ დროისთვის გაიარა 1500-მდე სპეციალურმა მასწავლებელმა.
Da, ce ხება კულტურის და სპორტის მიმართულებას, საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ საანგარიშო პერიოდში შეშემოპირთა უფლებების შესახებ სამოქმედო გეგმის ფარგლებში მნიშვნელოვანი ღონისძიებები გაატარა, როგორც ინფრასტრუქტურული პროექტების, ისე კულტურული ღონისძიებათა და სპორტულ აქტივობებში შეშემოპირთა ჩართულობის უზრუნველყოფის მიმართულებით მნიშვნელოვანია გამოიყოს შემდეგი მიმართულებები. Samministru samokmedo gegmis paraglebshi aktivurat tamshovnobs sheshemopirta uplevze momushave organizatsiebtan 21 tsels dafinansda AIP sakartvelos usnatsvda kavshiris kulturis tsentris sakmianoba da konkursis tvitmokmedi folkloruli ansamblis khelshetsqobis paraglebshi dafinansda AIP sakartvelos qurta kavshiris proekti ansambli Lile. Samokmedo gegmit nakisri valdebulebis shesrulebashi ცნობერების ამაღლებისა და კულტურულ ცხოვრებას შეშემოპირთა ჩართულობის უზრუნველსაყოფად მონაწილეობა აქტიურად მიიღო SIP საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ, SIP საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა, SIP დადიანების სასახელთა ისტორიულ არქიტექტურულმა მუზეუმმა, SIP ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორული სახელმწიფო ცენტრმა და სხვა მუზეუმებმა. Mat shoris 21 წლის ბოლოსთვის მუზეუმების შემოქმედებითმა ჯგუფმა სპეციალურად შეზღუდული შეძლების კონე ვიზიტორთათვის მოამზადა აუდიო გიდი ქართულ და ინგლისურ ენებზე, რომლის გამოყენებით მუზეუმში მოსული სმენისა და მხედველობის პრობლემების მქონე დამთვალიერებელს საშუალება ექნება ყურსასმენით მოისმინოს მუზეუმისა და მასში დაცული ექსპონატების ისტორია. Რაც შეეხება სპორტის მიმართულებას, სამხრივ საკმაოდ კარგი წინსვლა გვაქვს, აქვთ ქართველ პარა ლიმპიელებს ამ კუთხით უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს პარალიმპიური კომიტეტი აქტიურად ავითარებს პარალიმპიური სპორტის 17 სახეობას, სადაც ჩართულია სხვადასხვა კატეგორიისა და საჭიროების 300-მდე პარასპორტსმენი. Კომიტეტი, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის სამოქმედო გეგმის ფარგლებში, სხვადასხვა საჭიროების და კატეგორიის პარასპორტსმენებისთვის ღირსეული თანაბარი და სრულფასოვანი სასწნელი სავარჯიშო პირობების შექმნას და მათი მონაწილეობის უზრუნველყოფას ისახავს მიზნად საერთაშორისო სპორტულ ტურნირებსა და ღონისძიებებზე, მათ შორის ზაფხულისა და ზამთრის პარალიმპიურ თამაშებზე. Რაც შეეხება ახალგაზრდობის მიმართულებას, შეშემოპირთა უფლებების სამოქმედო გეგმები ყურადღებას ამახვილებენ ფიზიკურ მისაზრდომობაზე. ამ კუთხით ახალგაზრდობის სააგენტოში უკვე 10 წელი აქტიურად და შეუფერხებლად ფუნქციონირებს შეშემოპირთა დარბაზი, რომლის მიზანია ბენეფიციარების ფიზიკური გაჯანსაღება, ვარჯიშის აუცილებელი უნარჩვევების გამომუშავება და სოციუმში ადაპტაციის ხელშეწყობა. Დარბაზი აღჭურვილია ტრენაჟორებით, ყველა საჭირო ინვენტარით და ინტენსიურად მიმდინარეობს გამოჯანსაღებული ვარჯიშები. ბენეფიციარები ერთვებიან სხვადასხვა ტიპის არაფორმალური განათლების აქტივობებში. სერვისით სარგებლობს წლის განმავლობაში დაახლოებით 70-მდე ბენეფიციარი. Ეს იყო ძალიან მოკლედ, რაც მინდოდა რომ მეთქვა კონკრეტული უწყებების შესახებ. Ჩვენ უნდა აღნიშნოს, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც აღნიშნული სამოქმედო გეგმა შეიმუშავეს უწყებებმა. Და ვფიქრობთ, რომ წლევანდელი სამოქმედო გეგმა არის უფრო ამბიციური, ვიდრე იყო შარშანდელი და უფრო ხელშესახები შედეგებით შეგვიძლია რომ წარმოვთქვეთ თქვენს წინაშე მომავალ წელს. Მადლობა ბატონ ნიკო. კოლეგებო, თუ გაქვთ კითხვები, მანიშნეთ და შემდგომ მეცხვეკნება. აია, შემდგომ მარიამ. მოგესალმებით. Mersi, madlova, mohsenebistvis. Me resurs otakhebdan dakavshirebit mekneba shekitva. Arsebobs eseti mosazreba, rom mosazrebra faktebi arsebobs, rom es resurs otakhebi zogierti saertot ar aris skolebshi zogan da zogan kidev ar aris satanadot aghjoruli. Tu khdeba ai am resurs otakhebis gakontroleba, an rogor shesrulda gaketda da ai ase shemdeg ai sme interesebs, madlova. Aria. შევაგროვოთ ალბათ ბატონ ნიკო კითხვები ჯობია. მაგისამობით ბატონ ნიკო, დიდი მადლობა წარმოდგენილი ანგარიშისთვის და ვფიქრობ რომ საკმაოდ ბევრი რამ გაკეთდა ბოლო წლებში შეშემოპირთა სხვადასხვა სერვისებზე ხელმისაწვდომობის მიმართულებით და ანგარიშიც როგორც არის წარმოდგენილი რვა ასე ვთქვათ მიმართულებად ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი აქცენტებია გაკეთებული. Მოგეხსენებათ, რომ გენდერის საბჭოში ჩატარებულია კვლევა შშმ ქალთა ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებული აქცენტია ჯანდაცვის სერვისებზე, ასევე განათლების მიმართულებით და გაცემულია 90 რეკომენდაცია.
Ami martulebit, romu guaxsenot, raet abziari aghnishnuli rekomendatsiebis axsrulebis natseli da asve mzaobas gamvtkvat, rom shemdgom am tematuri mokleba ki dasrulda, tumtsa axsrulebis natselshits monitoringis funktsia guaqisria da genderuli tanasorobis sabjos mzadqopna ikneba, rom mere ukve axsrulebashits dagekhmarot. Didi matloba. Matloba. Batoni Lado, kidev Omar qvaus survelebi. Batoni Lado da shemdgom batoni ko upasukhet. Didi madloba, imedis mamsemia rom momoatsas gatsilebit meti ikneba is gegma da aktivurobisatvis qvela adamias am sakmeshi chartulobisatvis tavrobas rogor samqvanzalas da qvela adamias sazogadvet aktivurs vins am etilchobul sakmeshi tavistavs khedavs me erti rame minda gitvat 2007 tsridan maks pativi am sasaul energetikastan kondes urtiertoba როგორც არაექიმს არამედ სხვადასხვა მიმართულებით ჟურნალისტ არის განსაკუთრებული ჟურნალისტი სადაც კორესპონდენტები თვითონ ამ ტექნიკური მუშაკები ეს ადამიანები კერძო ინიციატივები არის თუ არის რეესტრი იმ ადამიანების ვინც არას თავრობის გეგმის მიხედვით არამედ დამოუკიდებლად არსებობენ და მათი კოორდინაციისათვის კარგი იქნება თუ ეს რეესტრი შეიქმნება პირველი მეორე ამ ადამიანებში არის სასაული ენერგია და მე მომსწრებარ უკვე მეშვიდე საერთაშორისო დიდი ფესტივალის დაახლოებით უკვე 8 ქვეყანაზე ავიდა სადაც წარმომადგენლები ჩამოდიან საქართველოში და ეს არის მუსიკა, ეს არის ფერწერა, ეს არის ფოტოგრაფირება, ეს არის პროზა პოეზია და ძალიან საინტერესო ენერგეტიკა და სახელმწიფო როგორ დაინახავს თავის როლს ამის მაკოორდინირებელ და ძალიან კარგ წარმართულ ძალად, იმით რომ ეს ჩვენ შეგვწევს და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. გარდა ამისა იყო ეს უკვე ალბათ ადგილობრივ ხელისუფლებათან მაგ დასასმელია შეკითხვა, მაგრამ იყო დიდი ინიციატივა, რომ ამ დიდი სტუმრიანობის ატაკეს ჩვენ თავისთავზე გამოცადეთ. სტუმრიანობის დროს მათი ადგილსამყოფელი სხვადასხვა სასტუმროებში მართალია ინკლუზიურში შესაბამისობაში ადაპტირებულებში, მაგრამ ხო არ არის დაგეგმილი, აი ეს ჩვენ ვიხედებით მაინც წინ ევროკავშირის კუთხით ვიხედებით ამ ქვეყანაში არსებული ამ ადამიანების საქართველოს ტერიტორიაზე თავმოყრასაც ვემზადებით, რომ ისინი ერთმანეთს დავაახლოთ. Am თავისი ამ პრობლემების მოგვარებისაზე მათი ნაუბარი, მათი გამოცდილება ერთად ვიზიაროთ, გამოცდილებები გავაზიაროთ. ხო არ არის სასურველი, რომ ინვესტორს, ან თუ იქნება ამაზე გამოხატული, სურვილი გამოხატული, ინვესტორს მიეცეს საშუალება სპეციალური სასტუმრო საშენების, სადაც მოაზრებული იქნება არა მარტო ამ პრობლემის მქონე ადამიანები, მათი თავდგუნებით, როგორ იქნება განთავსებული, რომ ყველანაირი კომფორტი შეუქმნათ ამ ადამიანებს. დიდი მადლობა. კი ბატონო, ქალბატონო ქეთი. მოგესალმებით. ერთი შეკითხვა მაქვს, ხმოვანი წიგნების არსებობის მიუხედავად შეშემო პირებს მაინც უდგათ პრობლემა ბრაილის შრიფტით წიგნების არსებობის. იმიტომ რომ ისევე როგორც ამ ტექნოლოგიების განვითარების ფონზე ჩვენ მაინც წიგნი გვიყვარს ხო? დასაკითხად ზუსტად ისე განსაკუთრებით უფროს თაობას. Თუ არსებობს ესეთი სტამბა და თუ არის რაიმე პროგრამა მხატვრული ლიტერატურის, თანამედროვე მხატვრული ლიტერატურის ბრაილის შრიფტით გამოცემის. მადლობთ. კარგი, მე მგონი კითხვები ამოვწურეთ, გთხოვთ ბატონო ნიკო უპასუხოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. პირველ რიგში დავიწყებ რესურს ოთახების მდგომარეობის სკოლებში. კი, გეთანხმებით. ანუ რესურს ოთახები გარკვეულ შემთხვევებში კარგად ფუნქციონირებს, გარკვეულ შემთხვევებში არ ფუნქციონირებს, ესე როგორც საჭირო არის და სწორედ ამიტომ დავიწყებს ჩვენ აღნიშნულ სამოქმედო გეგმებზე მუშაობა. Ანუ ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც კანონმა დაგვავალდებულა 2020 წელს მიღებულმა კანონმა შეშურნპირთა უფლებების დაცვის შესახებ, რომ ყველა საჯარო უწყებას, მათ შორის მუნიციპალიტეტს, შეემუშავებინა სამოქმედო გეგმები იმასთან დაკავშირებით, თუ რის გაკეთებას აპირებენ თავიანთი, ასე ვთქვათ, საქმიანობის სფეროში. Რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს იმის ამბიცია, რომ ერთი სამოქმედო გეგმით ყველა პრობლემა მოგვარდება. Მაგრამ ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ პირველი სამოქმედო გეგმით ცნობიერება ამ საკითხებთან მიმართებაში გაიზარდა. Ანუ ადამიანებმა უფრო მეტი გაიგეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის სპეციალური საჭიროებები, თუ რა ვალდებულებები გააჩნიათ ზოგადად საჯარო უწყებებს, ან თუნდაც მუნიციპალიტეტებს.
და მე მახსოვს ერთ-ერთ საჯარო უწყებაში მუშაობდი მაშინ, როდესაც ამ გეგმის დაწერა დაგვევალა, ძალიან გაურკვევლობაში ვიყავით, იმიტომ რომ არ ვიცოდით გეგმაში რა უნდა ჩაგვეწერა. Წელს ესეთი მდგომარეობა აღარ არის. Იმიტომ რომ უკვე გაირკვა და ჩამოყალიბდა შეხედულება იმასთან დაკავშირებით, რა უნდა გააკეთონ უწყებმა ამასთან დაკავშირებით. Და რა უნდა გააკეთონ მუნიციპალიტეტებმა, ადმინისტრაციაც, რა თქმა უნდა, ჩვენ ვცხოვრობთ ხმარებით ყველანაირად, და რესურს ოთახების, ასე ვთქვათ, მოწესრიგება და მოგვარება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იქნება და ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მიმართულება იქნება, რომ რა მიმართულებითაც უნდა იმუშაოს განათლების სამინისტრომ თუ მუნიციპალიტეტებმა თუ ერთობლივად. Თუმცა არის ეს გამოწვევა, კი, რა თქმა უნდა. გამოწვევები ძალიან ბევრია ზოგადად ამ სფეროში და ეტაპობრივად ვცდილობთ, რომ ყველა გამოწვევას, ასე ვთქვათ, უპასუხოთ. შეშემო ქალთა ხელმისაწვდომობაზე აღნიშნული სამოქმედო გეგმები ესე არ იყო დაყოფილი, ანუ გენდერულად ნეიტრალური სამოქმედო გეგმები იყო ძირითადად, იმიტომ რომ ისევ და ისევ პირველი გეგმა იყო და ძალიან ბევრი კითხვა მოდიოდა იმასთან დაკავშირებით, თუ საერთოდ რა უნდა ჩაეწერათ, განსაკუთრებით მუნიციპალიტეტებს, საჯარო უწყებებსაც მათ შორის. ამიტომ გენდერულად ნეიტრალური არის უმეტესწილად სამოქმედო გეგმები. წლევანდელი სამოქმედო გეგმები ცოტა უფრო დახვეწილი არის, ვიდრე იყო წინა სამოქმედო გეგმები. მათ შორის გენდერული თვალსაზრისითაც უფრო კარგად ხედავენ ამ საკითხს. რაც შეეხება შეშმო ქალთა ხელმისაწვდომობაზე, კვლევას ამასთან დაკავშირებით ცალკე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ცალკე განხილვის საკითხი არის. ამ კვლევებთან, ამ სამოქმედო გეგმებთან უფრო ნაკლებად არის კავშირში. თუმცა რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში მას მერე რაც უფრო დაიხვეწება აღნიშნული გეგმები და უფრო კარგად გამოიკვეთება თუ რა უნდა გააკეთონ უწყებებმა, ბუნებრივია რომ უფრო მეტი მოთხოვნა იქნება მათ მიმართ. ბატონ ლადუს კითხვა იყო, ერთი ეხებოდა სპეციალურ სასტუმროს აშენებას, ანუ ზოგადად ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ მისაზნაობის ეროვნული სტანდარტები არის დამტკიცებული და მისაზნაობის სამოქმედო გეგმის შედგენის ვალდებულება გვაქვს სახელმწიფოს. თქვენ იცით, რომ ადამიანის უფლებების ეროვნული სტრატეგია მოიწონა მთავრობამ 5 სექტემბერს და ეხლა უკვე პარლამენტში არის გადმოგზავნილი დასამტკიცებლად. მას მერე, რაც აღნიშნული სტრატეგია იქნება დამტკიცებული, დაიწყება მუშაობა სამოქმედო გეგმაზე და აი ამ სამოქმედო გეგმის ნაწილი იქნება მისაწვდომობის სამოქმედო გეგმაც. რაც გულისხმობს იმას, რომ ზოგადად შენობები უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ფიზიკური მისაწვდომობის ნაწილი არის და არის კიდევ ინტერნეტის მისაწვდომობის საკითხი. რაც გულისხმობს იმას, რომ ფიზიკური მისაწვდომობა გულისხმობს იმას, რომ შენობები უნდა იყოს ადაპტირებული. ანუ ამ შემთხვევაში შევა როგორც სასტუმრო, ისე საჯარო დაწესებულება და ისე სხვადასხვა შენობები. კონკრეტულად ინვესტორთან დაკავშირებით მე ალბათ ვერ გიპასუხებთ, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირ ეს ჩვენი მას სცილდება. თუმცა რა თქმა უნდა მივესალმებით თუ აღნიშნული ინიციატივა ეს გამოთქვამს ვინმე. და რეესტრთან დაკავშირებით მკითხეთ, თუ შეგიძლიათ რომ დამიზუსტოთ რა რომელ რეესტრს გულისხმობთ, თუ შეიძლება რომ მითხრათ. ამ სფეროში მუშაობს რამოდენიმე კერძო ინიციატორებიც, რომლებიც აქვთ ეს და აი ამ ადამიანების თლიანი წარმომადგენლობა რო ქონდეს ცნობილი რო იყონ ვინ არიან, რა საქმიანობას ეწევიან და კოორდინაციის კუთხით სახელმწიფოსთან ურთიერთობა გაუადვილდეთ. იმიტომ ჩვენ ასეთი ყურადღება როგორც სახელმწიფოსა გამოჩენილი და განსაკუთრებით ბოლო ხანს შესაშურიად არ არსებობს ასეთი ინიციატივები და ეს ადამიანები რომ შემოვიერთოთ და ჩვენ გარშემო მუშაობდნენ ჩვენთან ერთად ჩვენ კოორდინაციაში. გასაგები არის ესეთი რეესტრი როგორც ესეთი მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში თუ არსებობს, მაგრამ მე რაც შემიძლია რომ გითხრათ არის ის რომ ჩვენ შარშან მთავრობამ შექმნა შეშმო პირთა საკოორდინაციო კომიტეტი, ეს ვალდებულება ჩვენ ჰქონდა გაეროს შეშმო პირთა უფლებების დაცვის კონვენციის მიხედვით, უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში ჰქონდა ეს ვალდებულება და შარშან ეს გავაკეთეთ, შარშან ნოემბერში. აქ გაერთიანებულები არიან სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები, ძირითადად მინისტრის მოადგილეების დონეზე და მთავრობის ადმინისტრაცია კურირებს ამ კომიტეტის საქმიანობას.
Am comitetis ერთ-ერთი ვალდებულება არის, რომ კოორდინაცია გაუწიოს შეშონპირთა უფლებების დაცვას ქვეყნის მთლიანად ქვეყნის ტერიტორიაზე. Რა თქმა უნდა, ძირითად აქცენტს ჩვენ ვაკეთებთ საჯარო მოხელეებზე, საჯარო სამსახურებზე, სახელმწიფო უწყებებზე და მათში დასაქმებულ ადამიანებზე, თუმცა ბუნებრივია, თანამშრომლობთ არასამთავრობო სექტორთანაც ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ყველა ესეთი კომიტეტის შეხვედრა რაც კი ტარდება ყველგან ვიწვევთ არასამთავრობო სექტორს და ასევე გარდა ამისა გვაქვს კიდევ შექმნილი საკონსულტაციო საბჭო, შეშენებების საკონსულტაციო საბჭო 19 წევრი ყავს. Სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან ეს ადამიანები, თუმცა ასე ვთქვათ, დაკავშირებულები არიან შეშენებითა უფლებების დაცვასთან, ზოგი არის უფლებადამცველი, ზოგი არის თვითონ შეშენებირი ან მისი მშობელი. Akedan gamomdinare sakmaud gashlili gvaqts es ase vtkvat kseli da kerzo sektortan eset tsalki ar tanamshromob tumtsa ratkmaunda tu saqiroeba ikneba da tu davinakhet ro gargveuli sakitkhebi ai magalitsat rogorits aris fizikuri misasnobobis sakitkhebi qela shemtkhovashi saqiroebs kerzo sektortan tanamshromobas mag shemtkhovashi ratkmaunda matana tsvit tanamshromobt bunebrivi Braille შრიფტის სტამბასთან დაკავშირებით რამდენიც მე ვიცი არსებობს ესეთი სტამბა, ანუ ჩვენ ხმოვან წიგნებთან დაკავშირებით გვაქვს ესეთი მიდგომა, ბოლო პერიოდშიც ჰქონდა შეხვედრა უსინათლოთა კავშირის წარმომადგენლებთან, რომ ამ მიმართულებით გააქტიურდეს უფრო მეტად მუშაობა და ამ გააქტიურებაში იგულისხმება არა მხოლოდ ის, რომ წიგნები გამოვიდეს, არამედ ისიც, რომ თვითონ უსინათლოთა კავშირის წევრები, უსინათლო ადამიანები ჩაერთონ ამ საქმიანობაში. Ანუ მათი დასაქმება მოხდეს და დასაქმების სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობს და ჩვენც გარკვეულწილად ამას კოორდინაციას უწევთ, რომ ერთი გასროლით ორ საქმეს ვაკეთებთ. ერთი მხრივ ესეთი წიგნები იქნება ხელმისაწვდომი და მეორე მხრივ ეს ადამიანები თვითონ იქნებიან ამ პროცესში დასაქმებულები. Ეს არის რაც შემიძლია ამაზე გითხრათ. Мариам, დაზუსტება გინდათ. დიდი მადლობა ბატონიკო პასუხისათვის. ერთი რაც არის აღნიშნული რეკომენდაციების ფარგლებში, ნუ გაცემული არის როგორც უწყებებზე კონკრეტული რეკომენდაციები, ასევე უშუალოდ აი უწყებათა შორის კომისიის ნაწილში, აი მაგალითად როგორც არის შეშემოპირთა ოჯახების წევრების მხარდაჭერა და მათი უნარების განვითარების მიმართულებით აქტიობები. ამასთან დაკავშირებით დიდი სიამოვნებით ცალკე შეხვედრა იქნება, ალბათ საჭირო რომ დეტალურად გავიაროთ. თუმცა ასევე თქვენ ახსენეთ სამოქმედო გეგმები და პოლიტიკის დოკუმენტები, რაზეც კიდე ცალკე დოკუმენტი რაც გვაქვს თემატური მოკლევა გენდერული მეინსტრიმინგის ნაწილში, აქაც ძირითად გამოწვევა არის ის, რომ როგორც აღნიშნეთ, გენდერულად ნეიტრალური და ბრმა შეიძლება ვერ უწოდოთ, თუმცა დაცლილი არის გენდერულ ჭრილში. შესაძლებელია ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, რომ 629 დადგენილება, რომელიც მოიცავს პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავებას, ასევე სამოქმედო გეგმების და მეორე უკვე მონიტორინგს და შეფასებას, ესეც გაიხსნას, თუმცა შეიძლება ის დღეს დახვალ არ მოხდეს, მაგრამ რეკომენდაცია არის, რომ მაქსიმალურად დაიტვირთოს, ახლა უკვე მეტეს, როდესაც ის პერიოდი გვაქვს სამოქმედო გეგმების შემუშავება გენდერულ ჭრილში იყოს მაქსიმალურად. Კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ ჩვენ მე როდესაც ვამბობ იმას, რომ გენდერულად გენდერული ხედვა არ გააჩნია, ბიგუმს ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ მიმართულებით არ მუშაობთ, უბრალოდ ამ სამოქმედო გეგმების ნაწილში არ ვაკეთებთ ამაზე აქცენტს, მაგრამ ამას გარდა, რასაც ახლა დღეს ვსაუბრობთ და რასაც დღეს ვარ შეკრებილები, თქვენ იცით, რომ ჩვენ ორი ცალკე მდგომი სამოქმედო გეგმა გვაქვს, რომელზეც მიდის მუშაობა და რომელიც დამტკიცდება უკვე მიმდინარე თვის განმავლობაში, რომელიც ეხება ქალთა უფლებებს. ერთი ეხება ოჯახში ძალადობის საკითხებს, მეორე ეხება 1325 რეზოლუციის იმპლემენტაციის სამოქმედო გეგმას. Ანუ იქ გათვალისწინებული არის ეს საკითხები უფრო და უფრო კარგად არის გაშლილი და მათ შორის ეს გეგმები დამტკიცებული არის 629 დადგენილების მიხედვით. ისევე როგორც ის სამოქმედო გეგმა, რომელიც სტრატეგიასთან იქნება დაკავშირებული, ის სამოქმედო გეგმას დამტკიცებული იქნება შესაბამისი სტანდარტით. Ანუ რას ნიშნავს ეს სტანდარტი? Რომ ამ სამოქმედო გეგმებს აქვს თავისი ბიუჯეტები. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც გეგმას თან ექნება თავისი ბიუჯეტი. Ანუ უწყება ვალდებული არის, რომ განსაზღვროს კონკრეტულად რა თანხის დახარჯვას აპირებს აი ამ აქტივობის შესასრულებლად. Და ეს უნდა გაიწეროს.
Radcoma unde martor ucrebis asupcat finanțului sararis, valde bulebebi, a se via risca toalis nebuli, xuaz cu donorii organizației, romle pisat macioris ca ta ucleve zemomșau, donorii organizației, romle pisat a se via zatarianru contribuția gaketu. Amitom este mazali angașiliaris, strategia și țalke tauic, cu axamok medo, gigma și țalke cu knevamara, strategia și țquaks, țalke tauic, adăț. Moțemuli are șeșemă pirta uplevi de matșoris, ceașlili are șeșemă calebis uplevi. Anu, genderul ăla e samokmendu gătma. Radgan pirveli e o, dar radgan are o, iseti mzaoba mașin șarșan, o, iseti amazi davuiz gătmu șaoba, dar agat sports majoris rezumșim oguți amizgă gătba. Eseti dahoți ili arariz, tumca, esima sarnișam sru, es temebi zogada ducurat găbutare. Es temebi uko gadat anilia, s-hua gegmebși da, s-hua samușau procesevi midi, samastan da gavșirebit, amaz șemizlia. Dagarțmunot, n-am dulat, da, rodisați cu ekneba, atnișnul gegmebi stand kiceba, șemne cu ekneba, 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 Ești patrak, ești homekne, barat, când s-a mocmat, ok, m-a vaxenet. Specpedagoge, bisim, siriari, salen, digam, ucevat, restaurant, da, ai, gegmepsi, tu, igulis, tu, aris, rami, ami, martul, bit, da, gegmilian. Raude, nu vreau, salen, sota, restaurant. Cuen, orientirebule, biuarti, mazero, da, samistro, orientirebule, arti, mazero, eseti, pedagoge, bigata, am zadus, da, mu am zadus, maximal, urat, cargat. Raudenubac, radkma unda aris gamutsueva. Da, albat, akats gegmebshi ese tsalke amaze saubari ar aris, tumtsa albat saciro aris, ro ragatsa tsamakhalisebeli mekhanizmebi movepikrot imistvis, ro es adamianebi iqvnen. Da, iqvnen tan kargat gadamzadebulebi. Imito ro erti aris, ai socmushakebtans igive sakitkhis, igive tipis problemas vaqvdebit. Aris ro raudenuba ramdenat sakmarisi aris, meori aris ramdenat kargat aris mamzadebuli, kho marto is ar aris ro arsteobnes adam is kargat unda iqos mamzadebuli. Amitom ai ctilobt ro am orive prontze vibrzolot. Tumtsa nu gasagebia mizezebis gamo garkvoutsia da am khriv arit problemebi ki. Madloba. Mă goni am uțuret. Madloba, bătonico. Mă-ți mokleți minda și eu geamu. Pirul și tu cuenda, premier ministri, s-a părăți minda. Madloba githrat. Am cutrit ca ce ulimă, ca ce obistuis. Slebis ganmaloba și tu gada uhedaut. Ce în comare obasta bune brevi, am eganat slebis cutridan, dar acursi dan lui sau breb. Ganat slebis helmi sa doma și și mă pirtatuis. Ertiura taris gazardili. Tauiz droze rodesat suihebdi, tu maglis ganat slebis standard apps. Როგორც აკრედიტაციის, ასევე ავტორიზაციის ნაწილში ბუნებრივია, იქ უკვე ჩადებულია და მოაზრებულია და ყველა უმაღლესი სასწავლებელი დავალდებულებულია, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურა იქნება პროგრამა თუ სხვა ხელმისაწვდომა უზრუნველყოფილი იქნას. ზუსტად იგივე ხდება ახლაც ზოგადი განათლების ნაწილში სკოლებთან დაკავშირებით და ბაღებთან დაკავშირებითაც და ბუნებრივია იგივე ეხება პროფესიულ განათლებას, რაც შეეხება სხვა საკითხებს. Ve spetsmastavlebebi ikna nakhsenebi am kutkhit printsipshi samministrostan ertat mushaobda dghisats gvak ert-erti kanon proektis kankhilva romelits ithvalisqineps spetsmastavlebebistvis mati standardebis upro kargat regulirebas chamoqalibebas rats khelsheuqobs momavalshi უკვე სპეციალურად მომზადებული მასწავლებლის თავისი უნარებით, ცოდნით, რომ ჩართული იყოს ამ პროცესში, შეშემო პირებთან ურთიერთობაში და სწავლის პროცესში. Ამ კუთხით დღეს ეს ინიციატივა გვექნება ჩვენ მოგვიანებით განსახილველი. Ამიტომ ბუნებრივია გამოწვევები რჩება და ამისთვის ვართ ჩვენ მობილიზებული, ისევე როგორც პრემიერ-მინისტრი თავის აპარატით, რომ წლიდან წლამდე, როგორც მონიტორინგის თვალსაზრისით, ასევე სხვა და სხვა მექანიზმების თვალსაზრისით აქ მდგომარეობა რადიკალურად გავაუმჯობესოთ. Მადლობა დიდი, ბატონ ნიკო, და გისურვებთ წარმატებას. Პრინციპში ახლა კოლეგებო ჩვენ თავაზობთ ჩავატაროთ კენჭის ხრა ამ საკითხზე, ვინაიდან ეს ერთობლივი კომიტეტია და შემდგომ უკვე განათლების და მეცნიერების კომიტეტის წევრებს გთხოვთ ორის ნახევარზე შევიკრიბოთ ჩვენს სათათბიროში, სადაც უკვე გავაგზელებთ სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, გვაქვს ბიუჯეტი და ასევე სამი საკითხი განსახილველი.
ვთხოვთ მაშინ კენჭი უყაროთ საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების შესახებ სამინისტროების ანგარიშ 2021 წლის სამოქმედო გეგმას, რომ მივიღოთ ცნობა და რა თქმა უნდა ჩავთვალოთ ეს მისაღებად. Წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე, ასეთი არ არის, ერთხმად გთხოვთ კოლეგებო თქვენც გაიაროთ პროცედურა. ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტის წევრებს გთხოვთ კენჭი უყაროთ მთავრობის მიერ წარმოდგენილ წლიურ ანგარიშს შიშინ პირებთან დაკავშირებით. კულტურის კომიტეტის წევრებს თუ შეიძლება კენჭი უყაროთ. მადლობა. Madloba, principiul este ertobliu, stoma și guzlia, da, hrulat, cam o ați hadut, da, ce nu risna hevarze, gavac, zelot, ce nu s-a tatfiroși, madloba.